Ah, isso é legal. Isso é Gaúcho. Opa, que isso é Guindas. Ah, o pincho. Muito caralho. Čorni hodim. I ga uzit čapik. Moge salme bit me gobro, evo moge salme bit. Ravo ahar, to. Moge salme bit robor, to. Starovat, starovat, levan. A najviši kar. Vidio, vedno ova sad, ti me iz Davarska, ovaj caj. Caj caj. Ah, levo, adi mena. Zarijera. Moge lec. Moge lec me gobro, evo. Challenge iz gada geba i ovaj hla. Nikolo ziyar gövs, imarara uşavs. Aksan gibi basa. Tarekili. Tarekili. Da moglet, G2G kovda, stumrat mego grebo. Ova pers nakavt, hval da ideba video. Ehlaki mivdi uart, zmasven natsom. Nikolo stan stumrat. Udres FIFA stringi yak Nikolo, desi bitoro. Isa, ra, weekend liga, dres. Dres, entatunda movi shalot mervi. Ora, momekhmare omaro, ra. Vervi gebo ise, ora, bodi ora, ertikem shen maiz. Ихмаро, ахо, მეტი. ასევე ხო, პაკების იქნება და გარანტირებულიც გამოდის რა. გამოდის. იცით. ლევა შეიძლება ზავს რა. ფიფაში. აქ ჩა, ფიფაში და მოღამე რაღაც ძალიან მაგარი რაღაცა, ნეიმარის ახალი სკილი და გასწავლეთ. Просто ихლა გამოვიდა რა. ზარია რა. გამომაჯოს მეგობრებო, გამომაჯოს. დაროვათ, დაროვათ, თო. აუ ხა, შეიძლება შეიძლება. ამ ძინი ხანი შევაიზე. ა, ბლიზარდ რა ვახა. Au Blizzard, bravo. Ilico Levan da Ibeni. Tavidan da Ibeni. Tavidan da Ibeni. Da Polish ne tavo. Gamingi rodis dabrundeba. Cho gamingi arvic. Zvesvenats aits ragatsas getqvit, to gaming swigebdi da nakhva, konda 5000, ara 5000. 10000, 15000 maksimum, kho? Tavidzi, randomna dris gamingshi drois kharjo aba. Mitkha. და PUBG Mobile-ს მე არ გადავიღებ ახლა სხვა gaming-ი და სხვა თამაშები საზრე არა აქვს. Job-ია ისევ ამ vlog-ებს ან challenge-ებს მივაწვეთ, რა ვიცი. Omar, როდის დაუნიოთ? რა? აა, მამენტ, Omar, როდის დაალიოთ? Onda დაალიოთ, ბიჭო. აი, რა ჭაჭა, რა ხო? ლევანა მომიკითხე, ვთხარი რომ Marcelo მოგიკითხავთ. ვა, სალამ Marcelo. ვისის Marcelo? არა, არა, მიგდებას არ ვაპირებს, მე თუ რაღაცა სერიოზული გამოვა, გადავიღებ. აი, რაღაც სერიოზული თუ გამოვიდა ექსკლუზივი, PlayStation-ი ჩამოტანილი მაქვს აქ მაგ და ასე რომ გადავიღებ. ოფსაიდთან კოლაბორაციაზე რას ფიქრობ? იქნება ყველაფერი ეტაპობრივად მეგობრო, იქნება ყველაფერი თავის დროზე. ერთიანად ეხა ესე ხوار მივაყრეთ ყველას. ნელ-ნელა, ნელ-ნელა. ყველაფერი იქნება. ყველაფერს თავის დროზე. ეხა ცოტა წელი მткиვა, ცოტა კი რა, კარგად მткиვა წელი. ანუ დასვენა ცოლი ხალხს ვეთამაშეთ. ცოტა რაღაც არ შეიძლება რა ბიჭო, აი თამაში ჩემი და ხო თუ სერიოზული რომ ეს დაუბედი წლებს იმის რომ ომარეს დაუნჩისლი გერმანული. გასართობი არ ხი თუ გეიმინგში დაბნევა საპირე აზრია რა აქვს გავაოქრო გავ. კარგად იყავი ჩემო ძმა. ახონდეს. რა კაც. შენ თუ გონია მაგით რამე დამაკლდება მე ძმაო ცდები. კარგად იყავი. ბედნიერებას გისურვებ. რაო? კარგი გეიმინგია და იყო ხო რა. დავალობა, დავიდე ძმაო. მაინც დაბრუნდები. დაბრუნ დაუბრუნდები, აბა რას ვიზამ, თო. ჩიკოლას. ნახე რა წეროს. ნაწერი გადაიღე, კი, თო. ნუ რა წერ? ქსენ ვინ არის ბჭო? ქსენუქს არ ვიცი. ქსენუქსო? ო, რავი, ვინ არის? იუთუბერი რა. აა, მოწერი იქნება. არ ვიცი ვინ არის. სად? ბოდიშით მე ქართულებს არ უყურებ, ხოლმე. მართლა არ ვიცი ძმაო, ვინ არის. აა, ტვიჩის კაცი ვარ, სად? მიუხედავად იუთუბზე ვხდები. იუთუბერი. ძალიან კარგი. და TikTok-ზე რა ჩელენჯი კი აღონდებოდა? რა ჩელენჯი დაიწყო? აკარი თო. ო, მუსმანი აღარ შემეჭო. იქნება, იქნება. პროგრესია. კოლაბორაციები იქნება თო. გაუმარჯოს მეგობრებო, ვინც ახლა შემოგვიერთეთ, მოგესალმებით. აუ, თვითონ ვარ. ა, PUBG სტრიმავს. ეღა და PUBG სტრიმერია. ა, ხოს კარში PUBG-ი, PUBG-ი. ოტობუსად იმაში რომ გასული ჩაპირა. PUBG სტრიმერი. ო, ვისა თქვენი? იქნება გეიმინგი მეგობრებო, მაგრამ ხო გითხარით, როცა თბილისში ვიქნები, ნაკლებად თქო, რა გჭირდება ეხლა? აბა, არ გცხენია. არ გითხრა. თუ ერთი ოჯახი ვარ და ერთი community ვარ, ჩეკული ვიყო ძმაო და ეხლა გეიმინგი თუ აღარა ომარ და წავედი და საერთოდ რა თქვა, ეგეთი ლაპარაკი. თქვენთვის ვაკეთებთ ამ ჩელენჯებს, თქვენთვის ვიხარჯებით და ასე შემდეგ და ეგ არ გითხარით, არ ვიცი.
შენს პაკებას სტარი არის ამ კაც ერთი ძეგლი დაუდგითო ა აკებას სტარი ეგ ეს პაბჯის ტრიგერი ბაზარია ამ კაც უნდა დაუდგათ ერთი ძეგლი რასაც აკეთებს მართლა გეიმინგი რა ყველაფერი დავაფერო ტელეფონების თამაში ერთ-ერთი მთავარი მიზეზი მეგობრებო ის რომ ჩამოვიდა ამერიკიდან გაგვიგზელებინა შუფთა ჩელენჯების გამო აბჯის ჩვენ უკვე ერთ-ერთი საუკეთესოა სოფლიოში პაბჯიში სოფლიო რა ვიგე დაწერა ცუდია საქართველოს ხო, ცუდიო საქართველოს შემაში თუგეთ იგროკი მიტო. აღარ ვიყვირად. ვაი, მიტო სუპერო. არარა სოფლიო. არარა. სოფლიო რო იყოს მე წავიდი. მიტო რომ მე მაგჭა. დაფიქსირე გეტალებიო. გამო. გამო, ჩოლე ვან. რატის ბარში რა ვიცი ეხა ძმასვენაცვალი რა ძმასვენაცვალი რა ეხა ესეთი კონტენტი აქვს რომ იქ უნდა დალიო რა მივხვდა მე არ ვსვავ ძმაო მე ვარ გახსოს რადგან აზრი არ ექნება ეხა ჩემი მისვლას იმიტომ არ ვსვავ მე არა იქ ვეჭვი იქ მივიდე და ეხა რატი არ ვსვავ მეთქი რა აზრი რატი სხვათა შელი კონტენტი ის არის რომ მიდიხარ თხრები და რაღაც დებილოებს ლაპარაკო და მაგაზე გადავს ხალხი და ეხა ვარ დალიო კონტენტი აზრი მე არ ვსვამ ზოლას. უმარს ისედა შეუძლია ისტორიებს მოყოლა. ფრისტაილერი აქვს ისაუბრა. ფრისტაილერი არის. მაშინ ლევანა უნდა დაეჯახოს, მე რას მაჯახებ ხინ. მე რომელი ფრისტაილერი ნახე. ანა და ვინარის ისე. მიღას ქსენუსა. ლევანა უნდა იცი. იუთუბერია რა. არის, რა აქვს. რა ხალხი რა უცებ. ფრისტაილერი და მე არის. ეს ამათ მოთმო. თუა თავის პონჩია და არც არ გამოდის. რამდენი აუწერი? ჰა? არის. და ხალხი აუწერო. და მაინტერესებს. პატა მოიწვიო. რომ ეგეთი არ ამშავებს იუთუბერი. და პატა არ ვიცი, აღარ ვეღარ ვეხმიანები. ისე ჩემში ისეთი თემა. ქსენსუსა, თო ქსენსუსა, ქსენუსა არა, ქსენსუსა მე მაპატიეთ. ბიჭო, кайია, кайია, ძმაო თუ მოუგო, თო წარმატებები, ჯიგარია, რას ლაპარაკო, რაც უფრო ეგეთი ისენი ვეყოლება იუთუბში, ხალხი უფრო კარგია. ხა. მოგითხო ჩვენგან. ხომობის გარეშე. აი წარმატებული ადამიანი. ხო და რა თქმა უნდა, ეხა იქნება კოლაბორაციები მეგობრებო რა, იქნება ყველაფერი. მოვიწევთ ყველას ეტაპობრივად თორემ ეხა ესე ყოველდღე ეხლა რიგია, რიგი შეხედეთ რა. ხო, რანუ ყავს გაწერილი არის ვარდოსანიძესთან როდის მიდიხარ. აი რო ჩამოვა გიო, ამ მიდის ეხლა იქ, როგორც მითხრა, თურქეთში მივდივარო. მერე ჩამოვალ, მერე ჩელენჯში მოვალ და მერე შემოხვალ. მეთქი კაი ძმა. ჯერის ბოლოდან მე. ხო. ამ ტოტოს ბილეთი, ტოტოს ბილეთი მე. ტოტო? ხო. ტოტოს ბილეთი საუბრობა. აუ. არ ვიცი ძმაო, ტოტოს ბილეთი მე. აუ, აღარ დაიჭერს ინტერნეტი. ილონ მასკი. აუ, ნიკოლოს. არა, იჭერს. ხო. იჭერს. აკვარც ჩა. მოვიწვევთ, მოვიწვევთ, ტო ქსენუსას, ქსენსუსას მოვიწვევთ. რა ქვია, სახელი მიყარით? რამდენი ახალი იუთუბერი? მე кайია, ტო. მოვიწვევთ, ძმაო. დავაფასე ქართული იუთუბერი ძმაო. მოვიწვევთ. ჩვენ პრობლემა არ გვაქვს, ძმაო. ჩვენ ვიწვევთ ყველას. მეური კი აკვირდება, ეხა იმას ამდენი ისაა, ძმაო. მე ნიშნულობა აქვს, თუ მინდა ვაფშე ხუთი კაცი ყავდეს გამოიწვევთ. ვიწვევთ ყველას. ფარები და ეტაპობრივ. ბიჭო, ბიჭო, სათი მიყოლა, ნიკოლოს. ხახი, საკეებს ადამიანი. აუ შეიძლება გაიჭით. შეიძლება. აზარია. სალამ. აა, არა. აუ ის. ამერიკაში ვაპირებ ასლეს. ოღონდ გააჩნია როგორ წავა საქმეები რა. YouTube-ი თუ არსად არის. ისე გახდა რომ ჩემი ასე რომ ვთქვა, სამსახურად გადაკეთდა, ხო? ამ кай გაგებით რა თქმა უნდა. აა машин უკვე აქ დავრჩები და YouTube-ს მიმხედავ. და პროფესიად გადავიქცევ. და თუ ვერაფერი ვერ მოიხოდა ძმებს ვენაცვალე. მე და ლევანი ჩავა უნდა წავდე ისე რა თქმა უნდა. უმარ ჩამოვარ. ხა. მე და ლევანი ჩამოვარ. იქ ლაშვარდი 4 კაცი თემი. ოო. რვაზე ხარ. ა. მე მოაყათ ისა დაიწყო. ქსენსუს აქ არის. დაროვატო. ეს ამბები. მუხლი როგორია? რა რაღაცას ეძებს თელეგზად და ასეებს. აქ თევზი არ არის და სად გადავიდო? ვაი მყარი გვერდზე. რაბარი აქ თევზი მე გადავიდი. აქ უნდა იბედ იმისა. ბადი თუ დაითევზა.
ბიჭო, ვაფოვარო, რა ვახარო, ლევან. ვაფო. კროსბარზე კროსბარზე სიმღერებს რა დებდიო, რატო ამოიღე? ო, ჩემი ზლატანი რა. არა, არა, ჩავსვავ ისე. არა ზლატანი. არა, არა, ჩავსვავ. ვაფო. ვაფო და არ ვიცი, ვაფოინა. ფეიკიაო, ჩემი. ვაფო. მაგ ხვიცი. გაიხარებ ლიზარდი, ჯიგალი ხარ. ლიზარდი, კაი კაცი. კი, მაგარი კაცი. იმენა FIFA თრავი. ძველი მაყურებელი ერთ-ერთი. ასე რომ გაიხარე ძმაო, დიდი მადლობა. მოსიდა, მოსიდა. არა, არა, მიდი, მიდი, მიდი დავაი. დრიფტი. ანა. და კურიერში გავიჩთები დღეს, მეგობრებო, Mercedes-ი ასულია ხეზე. აკა. დიკორდიას, რასაკეთე? არა, არა, უსაფრთხოა. ის კოლოს რასაკეთე? ცნარო, ცნარი რეჟი. ბიჭო, მოდერი მოგცე რა თქინა, მე სტრიმერი არა ვარ ძმაო, ჩემ სტრიმს ამ რა. ახსენე მოდერი რა თქინა. მე ლევანი მოგცე. ფანები არ მყავს მე ძმასვენაცვალე, არ მყავს მე ფანები, მე მყავს გამწერები. გამომწერებს შეხვდებით აუცილებლად. თუმცა ეგეც ცოტა მერე, ალბათ უფრო სექტემბრისკენ რა. მე ყველაში შეხვდები. ხო, ჯერ კორონა. რობო ჩახსენო? მეც? მეც ჩახსენე. მეც ჩახსენე. ხო, გაბრაზები. შევეცდი ვაფშე, ვაფშე. გაბრაზები. ოფსაიდს ვეყომარები, ძმა. ცოტა წელი მომირჩეს. რა, რა, ზუსტად რამდენი არის ოფსაიდში მართლა აბიც? აა, 80 კაცი იყო, 100-ის. არა, ბევრი არიან ძმაო. ბიჭო, ლევან, დონილია, ნუგზარა, გადარეკ. ხო, სამი ვეველენ ძმაო. სამი ვერ დავეხმარე. კი, კი, მე მივალ ძმაო და ბიჭები არ ვიცი, ალბათ მესვენაცოლები არ ვიცი. წამოვლენ თუ არა, მაგრამ მე მივალ. მე პრობლემა არა მაქვს. უბრალოდ სადაც ალკოჰოლი ფიგურირებს, მეგობრებო, ხო, იქ მე არ მივალ და სადაც ცოტა ისეთ თემებზე სადაც არის ლაპარაკი. ან როგორი რაღაცა იცი, მეგობრებო? მარტო მისვლა არ არის, ტიპაჟიც უნდა იყო ეგეთიო, იმ კონტენტს მოერგო, გაიგე, იმიტომ ეხა სადაც ეხლა აი TikToker-ი გოგოები არიან და რაღაც ცოტა ისეთ თემებზე ლაპარაკობენ. თამაში გარე იქ. რაღაც ცოტა აი დირთ თემებზე, სადღაც ცოტა ინტიმურ თემებზე არ შემეფერება მე. არ არის აქ ჩემი. თამაში წამოვალეს. თორე პრობლემა არ მაქვს მე, ყველასთან კარგი დამოკიდებულება მაქვს, არავისთან ცუდი შეხედულება არ მაქვს, პრობლემა არავისთან არ მაქვს. უბრალოდ ერთადერთი რაც მაფერხებს ხოლმე, ხო? აი ეგ არის. რო ტიპაჟი უნდა იყოს ეგეთი, რომ იმ კონტენტს მოერგოს მოცურასონი. აი ეგ არის თორე ხო, ხვდებით რა. რამდენი ვილაპარაკე ბიჭო, მის მეს ვიმეობ შე. მეცეგრევო. მერე ვიგოდი ჩუნი. მერე ვაპირებთ ასევე ფეგურთელების მოწვევასაც. ნახოთ რა, ნახოთ. უეჭველი უნდა იყოს. უეჭველი უნდა იყოს. ის ნერება შულიო დამჭერდი. ლევან პასების გაკეთება უდის და ისწავლა. ლევან, აბა დაიწყე. ასები რა არის? X-ი გაჩი თუ გადისამოს. ბატიშული. აი ხა როგ წერს ეს? მოიწვი და გადირკე. გადირკაო, აი ვინს დაგიწერა პასები არის? ვინ არის? აი ისა. აა დღეს ჰოლანდიას ეთამაშა. ისე დამისვეს კითხვა ხო არ უყურებდი. ну YouTube-ზე ველიზავ მაგას მარაში. მე როგორც ვაკეთებ ხოლმე ხმა და ჩვენი ყველაზე რთული კროსბარი რომელი იყო? ყველაზე რთული მე არ მახსოვს. რთული ვერ გეტყვით მეგობრებო, რთული, მაგრამ გაწელვით გაიწელა. აი ეს ბოლო რო გადავიღე, მაგრად გაიწელა მეგობრო. იმდენი დარტყმა მოუჭერით. ეგრევე ხო შე? ხო. ძალიან გაიწელა მეგობრებო ეს ბოლო კროსბარი. სირთულე როგორც ასეთი რო აი რო გითხათ რომ აი ძალიან გაგვიჭირდა და რაღაცა, ნუ არა, მაგრამ ჩვენ ჩელენჯერში დატვირთვით აი გარც არის მეგობრებო, ვინ მოიგებს, ვინ წააგებს, ვინ დაწააგებს. თავი არის мотивация თქვენთვის და ფეგმურთის ზოგადად სპორტის რა ვიცი ჩემი აქცენტიც უფრო სეივებზე არის მე კარი სკილი რო დაგანახოთ რა ვიცი ნუ კროსბარის кайია იხარი ახლა მაგრამ რთულია აი ფეგმურთელებთან ჯარიმები მოხდა თუ ეჭველი ხო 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 ფეგმურთელებთან უკვე ის იქნება რა ჯერ არ ვიცი ო მაგლაბაოა სადა სადა აი მაგლაბაო აი რო გაგიქანა გეგმი არა ლევო სადმიტი მაფიის ღამე არ ვიცი ჯერც მესვენაცონ ნახოთ არა არა ბლიზარდ მადლობა ძმასვენაცონ ვიპოვეთ ვიპოვეთ დიდი მადლობა მაგრად წვიმს ნუ ეხა კიდე გადაიღო აი ამ წელზე რამჭირს და დიდი ტრავმა მაქვს წელზე მაგის გამო შეფერულს ზოგადად თამაში არ შეიძლება ჩემს არა გარაფი მომიწვია ლევანო და გავდირკო ლევან გაკითამამდნენ ძმა რა ცოტა ისეთი თემა იჩითება ლევან არ ვიცი ლევან დაროვა ვიტო დაროვა ვიტვარდის დაროვატო ლევან ჰიტა მოვა მოვა ჰიტასვენაცვალე მოვა სლენდერა კიდევ ვიმა კალატოზი ორივე
აი მე უკვე ახალი ტალღა წამოვაგიჯე. მე ბიჭო ის ვერ გაახდეს მე ის მაგალითს. ა მაშინ აი ეს შამშია. არა კეტავ კარგი. ყორაცხელია თუ ჩაკვეტაძე ორივე მაგარია ძმასვენაცვალე. პროსტა ძმასვენაცვალე ჩაკვეს ცოტა არ გაუმართლა რა ბიჭო ტრამვის პონჩი თორე ძალიან მაგარია ეგეც ძალიან მაგარი. არ უნდა დავივიწყოთ ეგ ძმასვენაცვალე კაცი. არა. ორივე ძალიან მაგრები არიან. თუ არ დაუსაჩენო. ეხა ხვიჩას მოწევა რამდენად გამოვა არ ვიცი, ეხა ეგ უკვე ექს ტრანსფერების თემებში, აი მეებში და ცოტა ისეთია რა. რა თუნდა შევუთო. ხო. ო ეგრევე ხვიჩას ვერ მიდის. ხო, ეგრევე ვერა. მაგ ეგ ვერც მოვა. ანუ უკვე დაეკითხოზად. ან მოაკლეთ. მომავალში იქნება რა ყველაფერი, მაგრამ ეხლა აი ეხლა ამ დღეებში ეგ ვერ მოხერხდება სამწუხაროდ. აი კაცი ხარ ლევო. ხო, ნუ ეხა ჩაკვეს ფასტილის ფეგურტელია. მან რა შეხო? აი მან ლევანაში. ლევან, შენი მანქანა. აი გაჩირე რა. აი თქვენ ჩამოდით თუ გინდა უცბად შეეფარდეთ მე მას. გაუმარჯოს, გაუმარჯოს ბიჭებო. დიდი მადლობა რომ შემოხვედი. გადავიდე? კი, მე იქ უნდა მოვაყენო. არი იქ შედი. სადა? წამო, მე წამო. ფრესკოში. რა თქმა უნდა. ლევან, დაჯე, ლევან. დაჯე, დაჯე. დაჯი. ყოველსიდან ცოტნეც მოიწვი. პრობლემა არ მაქვს. ცოტნე რომელია? ეგ პოსტა მითხარით, უბრალოდ ცოტნე, ცოტნე. ოქტოპუსი. მაგარი კაცია ეგ ბიჭო. ეგ მაგარი კაცია ძმა. დიდი სიამოვნები ძმაო, თუ მოვა მოვიდეს ცოტნეც. აუ კისელი როდოს. კი, კი, ოქტოპუსი იქნება. ისა, აგენდა. აა, ბიჭო, კეტა ვაქ, ცუდი. ვერ დამოვის ხო? არა, არა, კაცო, ყველაფერი ხოძე იქნება, არავის არ მიივიწყებ, კაცო. ხო, ტრაპიზი არის, აიცადა იქით იყოს. მოვიწევთ, მოვიწევთ ქსენსუსას, მეცვენაცოლი, მოვიწევთ. ოღონდ ყველაფერი ის არის, რა ეტაპობრივად, მოვიწევთ, როგორ გაგიტრა. ჯორჯია ხო იყო უკვე, თო, ძასვენაცოლი ხო იყო. ეს რა? ამბოტორია? კეის, კეის. ნიკოლოზი გასტრიმავს მალე. დაანონსებული ხუძეა, ხა, პაკას. აი ხა თქვენ უკვე ყველაზე მიწვეთ მოიწვიე მოიწვიეოთ ეხა ყველას ეგრე ეხა მეც მომიწვიე მოსტრებაზია ანუ როგორ არის ხომ მოვასწროთ ეხა მოწვევა ისეთია თან მოედნები ბიჭო თქვენ გონი ადვილი კი არ არის მეგობრებო ძართულია მოედნების მოგვარება და ისეც ძართულია ხარ რომ უმაღლესი უმაღლესი ლიგის გუნდებს უჭირთ სტადიონები და ეხა ჩვენ ხო ხვდებით არა მეგობრებო ასვისა სამწუხაროა, მაგრამ ეგრეა. ეს რო ვიდეო დაიდება რა ჯიტოში და ყირაში სალია რო ერთხელ. მთელი დღე ჩვენი რა. ეგეც სტადიონია, მეგონი მაგარი იყო რა. ხო, ლოკომოტივის აკადემიის სტადიონი რა, ის ნიუტონის სკოლის სტადიონი, ძალიან მაგარი იყო მართლაც. მაგარი იყო მეგონი. და სულაქო. ჩემთვისაც კაი იყო ნახტომები რა. და სპარტაშორის ჯარიმების. FIFA-ს ოდესა თამაშები იყო მარებო იმასთან რა. კალატოსთან. მალე მელოდები გიოს, მე ხო ძე. ხო მიმკვირს. მელოდები. რამდენი გადმოვიდა ეგ ეკლე იქ კი კაი მეგვისა მოედანია ძმასვენაცოლე მაგრამ იცით რა არის მაშინ მაშინ ნიკოლოზი მაშინ სხვა ის იყო რა აი როგორ გითხრათ რა აი სხვა დრო იყო ხო ალბათ რა ჩემთვისაც ცუდი იყო იქ არ გამოვა ძმასვენაცოლე გადაღება მეგო იმიტომ რომ საფარი გაფუჭდა რეტროს თემა შეიძლება ერთი ვიდეო ერთ ვიდეოს გადავიღებთ მაგრამ აი როგორც ასეთი რომ რეგულარულად იქ დაუბრუნდეთ ხო მეგობრებო ხო არა ეგრე არა ცოტა საყურებლათაც უკვე ისეა რა, იქ ამოგლეჯილია მოედანი, იქ ის ხო ხვდებით რა. საქართველოს ლიგაში რომელი გუნდისკენ ხარ? ავი, ყველასკენ ვარ. დინამო თბილისი მე. ალბათ ოქტომბრის ბოლომდე აქ ვიქნები რა. ნახოთ. ფეხბურთი არ გამომდის, კარგად არ ასმირჩევო. ივარჯიში. მაინც ივარჯიში. თავ დაუზოგავად. აი, როგორ ზევით. ნიკოლოზი მაგარი კაცია მოიწვიე. ო აი ზევით ლევან ხო არ შეუერთდა მესი თუ რონალდო რონალდინიო და როგორი კადრია დააფიქსირო სალიშვილი მოიწვიო ნახოთ სალიშვილი ნახოთ რა სად დავდივარ სალიშვილი მაინც მანქანების თემაშია და რავი მოვავით თან ევას არნაგობა აა ნახოთ მასვენას ოლეგიასაც მიიწერთ მე რეკლამა არ რა ვისი ბიჭო არა ძმაო ეს ფიტნეს ამოიჭრება ეს კაი როზი რა ცოლშვილი სათქავს აკ საქართველოში სავდონ ყავდეს ომარ სადმედი ხარ? ნიკოლოსთან. ნიკოლოზე 31 იცნო. იმასთან მივდივარ. ხო, სარიშული ბურთის გარშემო ედრითავს. თემოარდია ქარიჩი. თემო მაგარი. დაროვა თემოდო. ცოტა ხანი გადავდით. ლაშვარდი რატო არ წამოიყვანიო? ძმასვენაცვალე, ლაშას თავი ცხოვრება აქვს, ოჯახი ყავს. წამოიყვანე ეგრე კი არ არის, მოკიდე ხელი წამოიყვანე. წამოიყვანე. აი ლაშა ეხამწერს.
ისე ზაფხულობით არ ჩამოდის? ჯო აპირებდა, მაგრამ არ ცალია რა, ჯიქ სხვა სხვა საქმეებია რა, ლევან რა. Emily TV მოიწვიო. მამამის მო. ხო, мама, აბა, ბავში. და კიდე საეჯო კაცი. ზერგა არ ჩამოდის. არ ვიცი ძმაო, რე ზერგას მივწერეთ და აი არ გამოვიდა სვიაზ. რედონდო თუ მაკელელე? FIFA-ში თუ ზოლდო. ჩვენ ინიციატივა გამოვიჩინეთ და არ მოინდომა და ეხლა რა გავაკეთოთ. ლეო, მაგას ფერმენტი არ ევასება ხო? არა, ევა ძველი მოყარული არის, ადრე Twitch-ზე. ბარი მოიწი, რატის ბარი? ოჰო, რატი. რატი კარგათი. რატო არდი მოიწი, რატო არდი. ბიჭო, არა, შანსი არ აქვს ჩემთან ძმა. აა, უნდა ძელების. შანსი, ძელების გაღუნვას მე ვღუნავ, მაგრამ. არა, ძველი ფატაშორის ნამორასკუნდელი იყო. მართლა? ფუძას თამაშობდა. ფუძას თამაშობდა? კი, რატი იყო. არა, ზარმა кайი ქონდა, მაგრამ ეხლა მეც მინდა, რევანში უნდა აუ. კილების თემაში დასიავს, არ ვიცი, მაგრამ არა, ის იქაც გამოდის, ფატაშორის გადაატარებები და ისინი გამოდის და. მაგას მივწერეთ და ჩამოვალცა. კაი ვიტო ძმაო, ჩიგარი. ფასიკაცია. რედონდო თუ მაკელელეა. მომენ, რედონდო რა მაკელელე რა ჩემი ეს. მახსოვს რედონდო, რეალში რა იყო. რედონდო ვიცი, მაგრამ მაგის თამაში არ მახსოვს, სიმართლე გითხრა. მე მახსოვს ისე რა 99. სად მიდიხართ? ნიკოლოსთან მოვედით ეხლა მეგობრებო, უნდა ავიდეთ ეხლა ნიკოლოსთან. და სტრიმზე გავიჩითებით რა ნიკოლოს. სად მოყარი? როგორ თვალი? ბიჭო, ისე ვარჯიშობ აი ბურცე რაღაც. გაიხარეთ, არი პარსა 20 წელს. გაპარსული მოკდო, შესწორებულია. ეხლა ცოტა არეული მარა ვიკინე. შემდეგზე მოვა გაიხარენებო, დიდი მადლობა ძმა. გაიხარე. ეს ის ნებოა. TMG მოიწვიე. რა მე პრობლემა არა მაქვს მას უნდა თოლინიკასთან რა პოსტა ის ალეისის გათამაშებაც იყო იყო მაგრამ რავი მო თუ მოვა მოვიწვი პრობლემა წარსული წარსული მე არ მაქვს პრობლემა და არასდროს ის არ მაქვს TMG თქვენ მომეცით мотиваცია და ვიცი რა შეიძლება ძალიან მაგარ ფორმა შევედი იმენა 60-ზე სულს ვაკეთებ და მაგალოთ გაიხარეთ საბზი გიხარია დიმალობა ლუდის თემა პატო ლუდის თემა პატო ბაზარ ლუდი ლუდის თემა ლუდის თემას არ ხოდავთ ეგ რა არის ლუდის თემა ლუდის თემა აა ჩვენ ნაკრების თამაში ლუდი რო დალიო აა არათო მე არ ვსო მე აი ბიჭები თუ დალევენ აა ლევანი ეგრევე ჩაცი ჩვენი მენასველებიო არა ასანთი ხა გადავ ლევან ფუძას უყურებო ბიჭო შეიძლება რაღაც ევროპაში მოგიგებთ მოგიგებთო ოჰო ევროპაში შეიკარით კამანა და ფორით მოგიგებთო Google's Play შენ თამაშო მარტო მანო ვერასამომწერავს და იწყებ ფულავას. არა, დაუძვას ვერასალი. ას თამაშა, ძლივს დავდივარ. ძლივს დავდივარ, დო. დიდი მადლობა, მათოსი კაცია ხარდაო. დანელია მოიწვი. დანელია სად არის ძმა? ვაფშე არ სად არა. დანელია. დანელია, გავიცი. გაფრინდა დანელია. ვაფშე არ არის, რავი სად არის დანელია. რეზერ გაოდო. თუ ჩამოვა, რავი, თუ სურვილია მოვიდეს. ფუძალს უყურებოდა რა ფუძალი ევროპის ჩემპიონატი ამირან ზარქუა ამირანი ქეთო ამირან კოქია ამიკო არ მიყურები არა ახალ მერე ჩაუშდები ევროპის ჩემპიონატია როგორც ოსეთის ვეთამაშებით ვეთამაშებით ოსეთს ვეთამაშებით ვეთამაშებით და ოფსაიდი იქნება ოფსაიდი ბიჭო ხალხის დამატება გვინდა ილია ნუგზა ნუგზარია ჩამო აბა ნუგზა ისა ნუგზა ისა პატო და ჯენგო როგორც ვიცი გურიაში არიან და რავი როსალიში მოხვდებიან ევროაქს ევროვიც ხო ის ამბასადორი დანელია დრონ შემოაჯდა და წავიდა ქართველი ჰალკი მოიწვიე ო ეგეც საინტერეს აი იქნება სანამ დაგვიხეთხავს ბურთი ხო მაგრამ მე შევეჯიბრები რომ ის რა შევეჯიბრები ანაშა ხალხს გადაუწე არა რა. ეგ თუ გავდივკე უნდა გარტყმაში. უნდა გავიცე, უეჭველი და გავიცე იმენა. აა. ნამდექსი. ხელე HD სად დაიკარგა უკვე? რა ვიცი სად დაიკარგა. ფოტო დადო. სამორჩ. ხელე HD. რას ფიქრობთ ჯორჯიან 74-ს? რა, რას ფიქრობთ? წარმატებები ძმებს ვენაცოლებს მეტი, რა ვიცი. მე ჯენგოს მოდერატორი ვარ. გილოცავ ძმა. ყოველი ფორმაში. ბიჭო, როდის რომელსაზე იწყებს სტრიმს? 5-ზე მაგრამ მაშინ წავიდეთ მე. გადაწევა შეიძლება. ე, მია ხალიფა მოიწვიეო. უმარიო. მია ხალიფა მოიწვიეო. ლევანა იცნობს მია ხალიფა. მია და სუიაზები ხო და არის? მია ხალიფა. აა, დაგბლოკა. ჯონსენსი და მია ხალიფა. როგორი ყურება? ვითომ არიცი? ვითომ არიცი? ამან აუ, ისე იცახი? ამან ძველი იცი. ლევანა დაიბნა. რობერტო მავანი მოიწვია. მომიხარი თავიდან და ბოლოს. მაგას ხო YouTube ჩანელი ქონდა, მაგრამ აღარ. ო რა. ჯიდოა იყო დღეს მე შემოწმო. ჯიდო. თუჯი.
ბუჯი უკა გეიმერი თბილისშია მოვიწვით. მაიკ, აა მაიკი მე. ბუჯის მეგონა რაღაცა ფეგუჩი ცოტა იყო. მოკლედ, ძმებს ვენა ცოლი, უღრმესი მადლობა ყველას, ძალიან დიდი მადლობა. ხო, რა, რა, რა. ჰოლანდია მართლა. ო, მაგას. ეგონი გარავ თქვი ბიჭო. ვენალდუმს ვაგინოთ, ვენალდუმს ვაგინოთ. ბარსა არ აირჩია და გადავიდა პესეჟში, მაგის არას. ევროპის ჩემპიონატის გუნდს. ისე რას ფიქრობ ვენო, ან პირველი მოვიგეთ. არა ბიჭო, ამხანაგური თუ მე აქეთ ვიყავი ჩემპიონში. ოიოიოიოიოიო. რაღაცებს ვეძებდი და. აშაკელაშვილი ვინა? აა ილუზიონისტი. აა, ბაზარი არ არის, ბაზარი არ არის. აი ტიპი ეს მოვიდა. მოკლედ, ძმებს ვენა ცვალე, უღრმესი მადლობა ყველას. აი ხარეთ, რო იყავით ჩვენთან ერთად. არა, არ გემშვიდობებით ბიჭებს. ნიკოლოზის სტრიმზე შემოგიერთდებით მე, ლევანი და ნიკოლოზი რა. ასე რომ გადმოდით ნიკოლოსთან. ეხლა მაქსიმუმ 1 საათში საათნახევარში სტრიმს გავუშვებს ნიკოლოზი, დავცხეთ FIFA-ს, ვისაუბრებთ სხვადასხვა თემებზე. გაიხსნება. ვიხუმრებთ, ვიღადავებთ და ასე შემდეგ, ასე რომ ნუ წინარი რა კიდე სტრიმები. ბატონო. აბადროები. გოცნით, გეხვევით. მიყვახართ ყველა. აი ხარით.